Radio Kino წარმოგიდგენთ Nicolas Gabaoni Aiuniani Khalaki. Როცა Aiuniani Khalakis კითხვას დაასრულებ, სევდა გეუფლებად. Არა იმიტომ, რომ რომანში ბევრი სიკვდილი აღწერილი, არამედ უფრო იმიტომ, ხედავ დროის უმობელი დინების გამო, რომლის შეჩერება არაფერს ძალუც, როგორ წასულა აივნიანი ქალაქი მისი კოპწია სახლებით, შუკებითა და ფოლორცებით, სიმღერით, ზნეჩვეულებით, ოხტაკნეინებით, ეტლებითა და იტალიური ოპერით, ხახვის ფრანტებით, რჩეული შვილის რომანებით, ტივებზე ნადიმით, სიხარულითა და ტკივილით, Platon Ioselianis Sidar Baislit, Haji Muratis Mocerili Tavit da Anglophili Namestnikit. Ratom unda kondes Aivniani Khalaki Cignis Taroze. Is shecherebuli tsamia, zveli Tbilisis is karibche, romelsats sul martivat shiaghebt da gadaabijebt. Ak is purtslebi ishleba, romelsats vercert zvel fotoze ver nakhav srulqopilat. Radgan foto ki inakhav shenobebsa da kuchebs, lamazat chatsmul adamianebs, magram ver inakhavs im suls, romelits vizualuri akhmis ikit unda gegrdzna. Aivniani khalaki am sulit aris shekmnili. Ai ratom unda iqos qvela ojakhshi es tsigni. Studia Kotsi და შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი Radio Kino წარმოგიდგენთ Nicolas Gabaonis, Valerian Gabashvilis romanis Aivniani Khalakis სრულ აუდიო სერიებს. ნაწილი მეორე. Kari 21. Pirveli. Tavadis asulis khalakuri tskhovreba. Khalakshi tskhovrebas bevri puli unda. Khalakuri dialogi. Tbilisi mananam klav gamoidara. Daviti mtsvane magidas eridebodda. Puls dazogvit kharjavda. Dis siamonebas tsdilobda da თოვლის ჩამოყრამდე მისთვის შინ დაბარებულ მკერავებს რამდენიმე კაბაში აკერვინა. სამკაულებიდანაც ის სიყიდა, რისი ყიდვაც შეეძლო. ფეხსაცმელებიც შესაფერისი შეურჩია და თბილისში ახლად გავრცელებული თეთრი ფრთებით შემკული ქუდიც მოურბენინა. Mananas tandatan gaukra tzmisadmi undoblobis grdznoba. Ertkhel qelzets moekhvia da alersianat utkhra. Ra uqot rom gharibni vart. Gmerti ar dakkargavs da gagvazlierebs. Aghelvebul Davids pirlad daekida tsremli tsamtsamze. Tvitonats moekhvia das piri daukotsna. Იმედიანა ჩესცინა და გაამხნევა. Არა, არა გჯეროდა, მაგრამ მალე დაგაჯერე. Რომ შენს ბედს უბრალოდ გზას არ დაუკარგავ, უკეთესად მოგრთავ და მოგკაზმავ. Შენ ისეთი ლამაზი მყავხარ, რომ არამცთუ ბრალიანი უბრალოც მოგიხდება. Მანანას ია და ვარდი მოეფინა სახეზე. მოგიხდებაო, ვერა ხედავ ყველას, ჩემზე რჩება თვალი. გაბადრულმა დავითმა რიხს მოუბატა. Მაშ, მაშ, ყველა შენს ქებაშია. პატარა ორბელიანი ტყვილად კი არ დაგდევს ფეხდაფეხ.
Bananam eșmacurat gaihima. Tavats laparak is sagergelia eșala. Harti jami brzande bode. Malečkua damjdaric mogadgeba vinme. Shen, schvatkvi, verokurep, čveni tbilis kalaki ranairad gamoicvala. Atasnairi gasartobida sanahaoba gačnda. Tavac uceb črdilma gada urbina šublze. Hvelapers pulis čirdeba. Čven zimdeni unda movaher hotrom, puli kondes da... Quelgan gamochndet das sevdianat gaegima zmam shiamchnia magram quradgeba ar miaktsia rotsa puli shownaze laparakobda Omar Haydar Begis okros kamarkhanjali agondeboda natsnobebshi kargi arags khshirat akhsenebda tan imasats kitkhulobda tu vin ra iaragit iqo gatatsebuli An vizgan rasqidulobda. Quela milioner Grigol Zandarovs usakhelebda. Zamtris mejlisebshi Manana Germanozishvilma qisve miiktsia quradgeba. Quelas atsvifrebda misi metat tavisebury, sva lamazebisagan mqetrad ganskhovebuli silamaze. Შეიძლება იმიტომ, რომ კდემა მოსილების რაღაც ღვთაებრივი იერი დაჰკრავდა მთელ მის მომაჯადოებელ აღნაგობას. ამასთან მუდამ შვიცსა და აუღელვებელს დიდად არეტყობოდა ხანდაზმულობა. ამას ერთხმად აღნიშნავდნენ კნეინა მზეხათუნის სალონის სტუმრები. ამ საერთო აზრს კვერს უკრავდნენ მეფის ნაცვლის მეჯლისებზეც. ამასვე ამბობდა პარიზიდან ახლად დაბრუნებული კნეინა მაგდა გოსტაშაბაშვილი, რომელიც ფარული აღტაცებით აკვირდებოდა მის ნატიფ სახეს, რომლის მსგავსი მას ჯერ არცერთი მხატვრის სტილოზე არ ენახა. Mananas auarebeli taqvanis mtsemeli dastrialebda tavs, magram sakmro mains arsat chanda. Kholod akhalgazrda tmakhuchuča korneti mananas garda sva khaleps veramchnevda. Mas sheprpinvit shestrpoda da qvelgan landivit ukan dazdevda. Manana Germanozishvilma jer shorts daiqira, mere ki tvitonats akhva. Rata gasartop adgilebshi mudmivi mxlebeli kholoda. Es iqo da es. Khandazmuli da umzitvo tavadis asulis sheqvarebuli chabukisadmi. Lmobierma da megobrulma damokidebulebam enebis mitkma motkmas kheli ar sheushala. Korneti shepikrianebuli mama tadarigis daqera sheudga. Ჩაფიქრდა დავით გერმანოზიშვილიც. მისი აზრით მანანას მამაკაცებში წარმატებას მზითვის გრძელი სიაღა სჭირდებოდა. ფულის შოვნის წყაროდ კი ომარ ჰაიდარბეგის ოქროს ძვირფასი თვლებით მოოჭვილ ქამარ ხანჯალს თვლიდა. დაყოვნება აღარ შეიძლებოდა. Ამიტომ მან თავისი ეს ერთადერთი ავლადიდება ბოხჩაში გამოახვია და გრიგოლ ზანდაროვს კარზე დაუკაკუნა. Მეორე, კუდი შებრუნება. Შენ იცი მე ვინ ვარ, გრიგოლ ორბელიანი. ზანდაროვი ხალვატხანის ტახტზე მხარ თეძოზე წამოწოლილი ნებივრობდა, როცა მსახურმა თავად დავით გერმანოზიშვილის მოსვლა აუწყა.
Vina? Сахурма натквами гаумеора. Миллионерс тетри кагалдис пери даедо сахезе. Гаоцебулмам сахурма пехи ухерхула чейнацула. Титханс тавдахрили уцтида пасухс. Зандаро шеешинда пхелварэбас ар гаеца. Гонеба моикрипа да гаумагребели хмит цармотква. Შემოიყვანე. Სანამ სახური კარებისაკენ მიდიოდა, ნირწამხდარი მილიონერი იმაზე ფიქრობდა, თუ როგორ დახვედროდა ყოფილ ბატონს, რათა მას ეჭვის ნატამალიც არ აღძვროდა. Ახლა მხოლოდ ერთ საბედის წეროწამზე იყო დამოკიდებული სუიამაღლებული მილიონერის ნებიერი და უზრუნველი ცხოვრება. Თუ ამ ერთ წამში დავით გერმანოზიშვილი მასში იოსებ ფანდურაშვილს აღმოაჩენდა, ყველაფერი გათავდებოდა. Ამ აზრმა მას იმ მოთამაშის სითამამე დაუბრუნა, რომელიც უკანასკნელ ქაღალდზე ერთნაირის გულგრილობით დებს წაგებულსაც და მოგებულსაც. მთელი განვლილი ცხოვრება გრიგოლ ზანდაროვს მხოლოდ იმას უკარნახებდა, რომ მამაცი და გამბედავი ყოველთვის იგებდა, შიშარა და გაუბედავი კი მუდამ წაგებული რჩებოდა. მისი ხმარწმენით ზოზინი და ყოყმანი მხდალსა და ლაჩარს მართებდა. სწრაფი გადაწყვეტილება და ბეთთან შემართებული თამაში მამაცსა და გულაცს. რატომღაც ფირუზა ზანდაროვი მოაგონდა. ფირუზას ნელია შკუა და ჩიტის გული ჰქონდა. შკუამ იგი ცხოვრების ასავალ დასავალზე ატარა, მაგრამ შიშმა გზა კვალი აუბნია, დაიმორჩილა და გაათავა კიდეც. ფირუზა ქორვაჭარი იყო, გრიგოლი სოვდაგარი. სოვდაგარი ათასნაერ ხიფათსა და ფათერაკს წარფშეუხრელად უნდა დახვედროდა. აქლემის ზურგი და ლომის გული ჰქონოდა, რადგან მის ქარავანს და ქარვასლას ათასნაირი მტერი ემუქრებოდა. გრიგოლი წელში გასწორდა, სახურმა დავით გერმანოზიშვილი შემოიყვანა. მოსული და დამხდური თავის ოდნავი დაკვრით მიესალმნენ. თავადი დავით გერმანოზიშვილი გახლავართ, გააცნო თავი მილიონერს დავითმა. გრიგოლმა მას თავაზიანად მიუთითა სავარძელზე და ზრდილობიანად დააყოლა. რით შემიძლია გემსახუროთ, კნიაზო? დავითმა გულდასმით დაათვალიერა მილიონერის ლამაზი, სანდომიანი პირის სახე. მისი ახოვანებაც თვალში მოუვიდა და მოეწონა. მილიონერის სასახლის აურაცხელი სიმდიდრით განცვიფრებული თავადი თავს უტყდებოდა. ძნელი დასაჯერებელია, ჯერ ისევ ასეთი ახალგაზრდა კაცი ამოდენა სიმდიდრის პატრონი იყოს. თავის მხრივ მილიონერი ყურადღებით სინჯავდა იმ კაცს, რომელსაც ერთდროს ბერის ნიღაბში და გლახის ძონძებში ემალებოდა. უკვე სრულიად დამშვიდებული იყო და თავადის ბოხჩას თვალს არ აშორებდა. ამ ბოხჩამ ყისვე გასაგები გახადა თავადის მოსვლის მიზეზი. კიდე უფრო გულგრილი გამომეტყველება მიიღო. ნაადრევად დაბერებული და გახუნებული თავადის ყურება არაჩვეულებრივ სიამოვნებას გვრიდა. გუნებას უმხიარულებდა და ახლა თვითონვე დასცინოდა თავის წეღანდელ შიშს. უფალო ზანდაროვო, დაიწყო თავადმა და ბოხჩა გაშალა. ნაცნობებმა მითხრეს,
ძველებური და ძვირფასი იარაღისადმი თქვენი სიყვარული. Გადავწყვიტე ეს ოქროს, თვალმარგალიტებიანი ქამარხანჯალი, ცოდნე და დამფასებელ კაცს ჩაუგდო ხელში. Გარწმუნებთ დეზათფული დამჭირდა, თორემ მამა პაპის ნაქონ იარაღს გასაყიდად არ გავიმეტებდი. Რას აფასებთ? Მოკლეთ მოუჭრა ზანდაროვმა. Თავადმა ზიზღით დაუბრუნა. Მე ვაჭარი არა ვარ, ფასი თქვენ დასდეთ. Ზანდაროვმა ცალი თვალით გადახედა ოქროს ქამარ ხანჯალს, მის თვალ მარგალიტებს და პასუხი არ დაუგვიანია. Შვიდას თუმანს მოგართმევთ, კნიაზო, რითაც გნებავთ, გინდათ ოქროთი, გინდ თეთრით, გინდ ასიგნაციებით. Თანახმავარ, თქვა თავადმა და ვაჭრობის დამთავრება გაუხარდა. გრიგოლმა გაიცინა. Ამ ნაჩქარევ პასუხზე გეტყობათ, კნიაზო, რომ ვაჭარი არ აბრძანდებით. ვაჭარი? Ითაკილა თავადმა. Ღმერთს არც სომხად გაუჩენი ვარ და არც ურია. Ვაჭრობა ქართველი კაცის საქმე არ არის. Ზანდაროვმა ფრთხილად ასწონა სიტყვა და ისე წარმოთქვა. Მე თვითონ ქართველი გახლავართ, კნიაზო, მაგრამ ვაჭრობა სათაკილოდ არ მიმაჩნია. Მაშტუ ეგრეა ფრანგი იქნებით, დააბრახუნა თავადმა. Არა, ქართველი, ქართულად მონათლული. განცვიფრებულმა თავადმა პირი დააღო და მერე ისეთნაირად დააშტერდა განთქმულ თბილისელ სოდაგარს, რომ შეშფოთებულმა ზანდაროვმა თავის ქართველობაზე სიტყვა აღარ გააგრძელა. ნათქვამ სხვა მხრიდან მოუარა და განმარტა. Ვერ დაგაჯერებთ, რადგან ვინ ჩვენში ვაჭრობას იწყებს, იმას სომხაც თვლიან. Ეგრე იყოს, რა გაეწყობა. Წეღანაც მოგახსენებდით, სათაკილო აქ არაფერი არის. Პატივი მქონდა პარიზში დიდხანს მეცხოვრა. Იქ დიდკაცად ფულის მფლობელი ითვლება. ჩვენში ეგ არასოდეს არ მოხდება. აღშფოთებით შეაწყვეტინა თავადმა. დიდკაცად აქ დიდგვაროვანია. Რა საკვირველია, კნიაზო, მაგრამ პარიზშიც და თბილისშიც ზალა იმის ხელთაა, ვისაც ფული აქვს. თავადი გაჩუმდა. ფულის ზალა თვითონაც კარგად იცოდა. ზანდაროვმა ზარი დარეკა. შემოსულ მსახურს მოურავი დააძახებინა. არშაკ ვართანიჩ, მიმართა მან მოურავს, კნიაზ გერმანოზიშვილს, შვიდასი ოქროს თუმანი დაუთვალეთ და ჩააბარეთ. შვიდობით ბრძანდებოდეთ, კნიაზო. Შვიდობით ბრძანდებოდეთ, უფალო ზანდაროვ. მოწიწებით წარმოთქვა თავადმა, რადგან ერთბაშად მოისაზრა, რომ განთქმულ მილიონერთან ნაცნობობა მისთვის უსარგებლო არ უნდა ყოფილიყო. ზანდაროვმა თავადი კარამდე მიაცილა. როცა ყველანი გარეთ გავიდნენ და კარი დახურეს, ზანდაროვს თავბრუ დაეხვა და ხელებით კედელს მიეყრდნო. მერე ტახტთან მილასლასდა და საშინლად დაღლილი ყურტ ბალიშებზე და მუთაქებზე მიეგდო. დიდხანს გაუმძრევლად იწვა, მოდუნებული და ძალღონე გამოცლილი. წეღანდელ შიშს ახლა უხდიდა ხარკს. კართან კნეინა გოსტაშაბაშვილის ხმა გაისმა. ზანდაროვი უკმაყოფილოდ შეიშმუშნა. ძილი და მოსვენება უნდოდა. კნეინას ბუზღუნით ჰკითხა.
აქ რომ მოდიოდი, კნიას გერმანოზაშვილი ხომ არ შეგხვდა? არა, მაგას რათმე კითხები? ცოტა ხნის წინ აქ ბრძანდებოდა. არ მინდოდა ჩემთან ენახე. კნეინა გოსტაშაბაშვილი არავის არ ერიდებოდა. გრიგოლ სიცილით უთხრა: ღმერთს ეცინება, როცა საყვარლები სუს ამბობენ და ტუჩებზე თითებს იდებენ. უგუნებოდ თავჩაკანტურებულ გრიგოლს თვალი გაუსწორა და გაჰკენწლა. მე ხომ ალაფის ცოლი არა ვარ, სახეზე პირბადე ჩამოვიფარო და მერიამ ბეგუმის სახლში ისე შევიდე. ალაფის ცოლის ხსენებამ გრიგოლ ზანდაროვს გუნება გამოუკეთა. გაჭირვების დროს ყოველთვის მაიკო კურტანიძე აგონდებოდა, განსაკუთრებით იმ დროს, როცა ვაჭრის ქუდი ჩამოვარდნაზე ჰქონდა და მისი თავზე დამაგრება სჭირდებოდა. კნეინა სიტყვა ბანზე აუგდო: საყვედურები არ მჭირდება, ჩემი დარდებიც მეყოფა. მაგდა ყურადღებით ჩააცქერდა თავის საყვარელს, რომელიც ტახტიდან წამოდგომას არაპირებდა და ნაავადმყოფარივით გამოიყურებოდა. გაკვირვებულმა ჰკითხა: რა დაგემართა გრიგოლ? ეხლაც ისე გამოიყურები, როგორც იმღამეს, მორიჯის სასტუმროში. ზანდარო შეშფოთება გამოესახა სახეზე, რადგან მიხვდა, რომ მისი შინაგანი შიში და მღელვარება სხვებისათვისაც შესამჩნევი ხდებოდა. თავს ძალა დაატანა, საუბრის გეზის შეცვლა მოინდომა, დაიწუწუნა. მარტოობა მომწყინდა კნეინა, მაგდა მყურებით სქვიტა: ვერ გავიგე რა მითხარი გრიგოლ? ამოდენა სახლში მარტო ცხოვრო, ხმის გამცემი მარტო თეთრი ლიზა მყავს. ნაღვლიანად განაგრძო ზანდაროვმა: ხანდახან ისეთ გუნებაზე ვდგები, ლამის კედელს თავი ვახალო. მაგდას გაეცინა: ცოლი შეირთე, თავიც გადაგირჩება და მარტოობის დარდიც გაგივლის. ზანდაროვმა ხელი ჩაიქნია: მაიკო კურტანიძის გამო ლამის არის სული ამომიღო, ცოლის შერთვას როგორ გამაპატიებ? კნეინას ისევ გაეცინა: ცოლების ჯერ არასოდეს არავის არ შინებია, დედაკაცებს საყვარლების გვეშინიან. ზანდაროვმა ნათქვამის აზრი გაიგო და გაიღიმა. გამხიარულებული მაგდა საყვარელს გვერდით მიუჯდა და სიცილითვე ჰკითხა: მაშ მალე ვაჭრის ქალის ქორწილში დაგვპატიჟებ. ის ვაჭრის ქალი არ არის, მაგდა. კნეინა გოსტაშაბაშვილმა სერიოზული სახე მიიღო, რაღაც მოაგონდა და მყისვე ჰკითხა: შენი აზნაურობის საქმე როგორ არის? ძალიან კარგად, კომისიაში ქაღალდი უკვე მზად არის. მეფე ერეკლეს სიგელები დავკარგეთ, მაგრამ ყველამ კარგად იცის ჩვენი აზნაურობა. თეიმურაზ მეფეს, ერეკლეს მამას, ბავშვობაში ფეხი უღრძვია და ჩემს ულუ პაპას დაუდვია ხელი. ზანდაროვებს მაშინ მიგვიღია აზნაურობაცა და სიგელიც. რა დაგიჯდა? სერიოზული კილოთი ჰკითხა კნეინა. რა? გათამაშებული გაკვირვებით იკითხა ზანდაროვმა. აზნაურობა 100 ოქრო. თავმომწონედ უპასუხა მილიონერმა. კნეინა ჩაფიქრდა. მერე საყვარელს მიუბრუნდა და ცნობის მოყვარეობით ჩაეკითხა: უყვარ ხარ იმ ქალს? ვინ ქალს? ვერ გაიგო ზანდაროვმა. აზნაურის ქალს, შენს მომავალ ცოლს.
ის აზნაურის ქალი არ არის. მაშვინ არის, წამოიძახა წინათგრძნობით შეპყრობილმა კნეინა გოსტაშაბაშვილმა. თავადის ასული, შვიდად მიუგო ზანდარომა. კნეინა უეცრად რისხვით აენთო და გათამამებულ სოდაგარს დაუნდობლად მიახალა. ძალიან მაღლა იყურები სოდაგარო, საყვარლად კნეინა ყავს, ცოლსაც თავადის ქალებში ეძებ და გავიწყდა ვინც ახარ. მე? ჰო, შენ! მე მდიდარი კაცი ვარ, მაგრამ მაინც მდაბიო. ზანდარო შეურაცხყოფამ სახე დაუბნელა. აღარც თვითონ დაინდო კნეინა, კბილებს შორის გამოსცრა. მას შენთვისაც უბრალო აშოღლანი ვყოფილვარ, ქალაქის ბაზრის კინტო. კნეინა გოსტაშაბაშვილი მოლბა, გადაფითრებული გრიგოლი მეგობრულად დაარიგა. ყური დამიგდე გრიგოლ, შენ თავადის ქალს ცოლად არავინ მოგცემს. ტყვილად თავს ნუ შეირცხვენ, კარგად დაფიქრდი და მაგ შენ განზრახვაზე ხელი აიღე. ზანდაროვი გაბრაზდა. ზევიდან ყურების ნებას არავის მივცემ. ეს შენს ჯერ ისევ პარიზში გაგაგებინე. რაც შეეხება თავადებს, ისინი ჩემს ქისაში სხედან, როცა მინდა თავს წაუკრავ და მტკვარში გათავაგდებ. მაგის გაკეთება შენთვის უფრო ადვილია, ვიდრე თავადის ქალის ცოლად შერთვა. ნახოთ ქუც ვინ ვის შეუბრუნებს. ამაყად და ლაღაც წარმოთქვა ზანდაროვმა. მის ხმაში ისეთი რწმენა გაისმა, რომ კნეინა გოსტაშაბაშვილი ერთხელ კიდევ დაემორჩილა მის ძალას, თუმცა მისი გონება ყოველთვის უარყოფდა როგორც მას, ისე მასთან ტრფიალს. ნიკოლოზ გაბაონი, აივნიანი ქალაქი. პროექტის ავტორი და ხელმძღვანელი კობა ცხაკაია.